სრული პროფესორი სამართალმცოდნეობის და ბუნებით არის სამართლიანი ადამიანი. Კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩემთვის დიდი პატივია, რომ იმ ფრაქციას, რომლის წევრათაც ბუნებრივია რჩები მეც, ხელმძღვანელობდეს ის ადამიანი, ვინც არის ბატონი მერაბი. Ნამდვილად შევეცდები, რომ ვიყო კოლეგიალური კოლეგებთან, ვიზრუნო არამარტო წანისის რაიონზე, ძირითადად ქალაქ თბილისზე, გულთან მივიტანო ყველა ის პრობლემა და გაჭირვება, რაც არის ამ ქალაქში.